33% ახლად გამოვლენილი პაციენტების არის დაგვიანებული. მართლა, მაინც ამდენია. 1/13. რას ვეძახით ჩვენ დაგვიანებულს? როდესაც ჩვენი იმუნური უჯრედების რაოდენობა ესე ვეძახით CD4 ლიმფოციტი, ასე ვუწოდებთ, იმ დროს ეს რეცეპტორი ექსპრესირდება ამ ლიმფოციტზე, არის ან 350, ან უფრო ნაკლები. თუ 200-ზე ნაკლებია, ამას ვეძახით შორს წასულ აიუ დაავადებას. ხა რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? ერთი გამოვლენილი ადამიანის უკან საშუალოდ დგას 3-5 გამოვლენელი ადამიანი. და რაც უფრო გვიან გამოავლენ, მით უფრო მეტი გამოვლენელი ადამიანი იმალება. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემი კოლეგების სიფხიზლეს, რომ მაქსიმალურად შესთავაზონ აივანტის სხეულზე ტესტირება. როგორ ხდება ჩვენს ქვეყანაში, ნახეთ, პირველი სიმპტომის დაწყებიდან დიაგნოზამდე პერიოდი 2 წელიწადს მოიცავს. ჩვენ სპეციალური კვლევა ჩავატარეთ იმისთვის, რომ აი ეს გზა, რა გზა გაიარა პაციენტმა პირველი სიმპტომის გამოვლენიდან დიაგნოზის დასმამდე, ეს გზა თვითონ უშუალოდ გავლილი გზა შეგვესწავლა, დრო შეგვესწავლა, რა დრო დასჭირდა, რომ ეს დიაგნოზი დასმულიყო და 2 წელი ძალიან ბევრია. ფტიზიატრები რუტინულად იკვლევენ აივანტის სხეულზე, ვენეროლოგები რუტინულად იკვლევენ აივანტის სხეულზე, დონორების გამოკვლევა ხდება მანდატორულად და ორსულების გამოკვლევა ხდება მანდატორულად. თუ კიდე კვერცხუჯრედის დონაცია ან სპერმის დონაცია არის ეს. დანარჩენი პოპულაცია არ ხდება, არ იკვლევა, ასე ვთქვათ, არც ერთ სამედიცინო დაწესებულებაში სავალდებულო წესით. თვითონ დაწესებულებას, ზოგიერთ დაწესებულებას აქვს ესე დადგენილი, რომ პრეოპერაციულად გამოიკვლიონ პაციენტები და ონკოლოგები იკვლევენ ხოლმე ქიმიოთერაპიის წინ, მაგრამ ეს ფასიანი სერვისია, ეს არ არის უფასოდ, ეს თვითონ, ასე ვთქვათ, დაწესებულების პოლიტიკაა. და დანარჩენ სამედიცინო დაწესებულებებში სელექციას ახდენენ. მოდი აი ამას გავუკეთოთ აიუზე ტესტი, აი ამას არ გავუკეთოთ, ალბათ არ ექნება, აი დაახლოებით ასეთი მიდგომაა. მაშინ, როდესაც ჩვენს ქვეყანაში C-ჰეპატიტის ელიმინაციის გამო განკარგულება არსებობს, რომ ყველა პაციენტს ანტიცე უნდა უკეთდებოდეს. აი ამ სავალდებულო ანტიცეზე უნდა იყოს მიბმული სავალდებულო აივანტის სხეულიც. B-ჰეპატიტიც. იმიტომ რომ მუშაობს B-ჰეპატიტის სახელმწიფო პროგრამა, მუშაობს აიუ ინფექციის სახელმწიფო პროგრამა.